მოქალაქე მამუკაძოიძის საქმეზე, რომელსაც აჭარის პროკურატურა იარაღის უკანონო ტარებას ედავება სასამართლო გადაწყვეტილებას 14 აგვისტოს გამოაცხადებს. მანამ კი დღეს პროცესზე ბოლო მოწმეები დაკითხეს. ერთ-ერთ მოწმესა და პროკურორს შორის შელაპარაკებაც მოხდა. Ხდომაზე მოწმის სახით დაიკითხა თავად ბრალდებულიც. მამუკაძოიძემ დაკავების დეტალები გაიხსენა. იგი ბრალდებას უსაფუძვლოდ მიჩნევს და ამბობს, რომ დაკავების დროს ბულვარის ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული შორტებით გადაადგილდებოდა. Სწორედ ამ მიზეზით იარაღის ტარებას ვერ შეძლებდა. ზოიძის მტკიცებით მას იარაღის სამართალ დამცავებმა განზრახ ჩაუდეს, თუმცა მიზეზი მისთვის უცნობია. Დაცვის მხარე დარწმუნებულია, რომ სასამართლო გამამართლებელ განაჩენს გამოიტანს. ბრალდების მხარეს არ წარმოუდგენია მტკიცებულებები, რომელიც გონივრულეს მიღმა იქნებოდა სტანდარტი გამამართლებელი განაჩენის ასადგენად, ამდენად ჩვენ ველოდებით გამამართლებელ განაჩენს. ბრალდების მხარეს პროკურორი ირაკლი დონდოლაძე წარმოადგენს. მან კომენტარის გაკეთება არ ისურვა. სასამართლო დავა თითქმის ერთი წელია მიმდინარეობს. იარაღის უკანონო ტარების ბრალდებით ზოიძე გასული წლის 21 აგვისტოს დააკავეს. ამჟამად იგი გირაოს სანაცვლოდ არის გათავისუფლებული.